შემოგერთდეთ პირდაპირ ეთერში, რომელსაც ლიზა კვესელავა ვუძღვები. Გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ქვეყანაში განვითარებულ ბუნებრივია პოლიტიკურ პროცესებზე ვისაუბრებთ, საარჩევნო კამპანიაზე და იმაზე, რომ თვითმმართველობის არჩევნები უკვე კარს მოგადგა, გახარია საქართველოსთვის პოლიტსაბჭოს წევრი და ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი ქალბატონი რუსუდან თევზაძე გსტუმრობს. მოგესალმებით. მოგესალმები ლიზა, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის, ჩვენი სტუდიის კარი ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის, რომლებიც იღებენ არჩევნებში მონაწილეობას ღია და თქვენი პროგრამის, თქვენი ხედვების შესახებ საინტერესოა ჩვენთვის, ჩვენ მაყურებელსაც მივაწოდებთ ამის შესახებ და საინტერესოა მართლაც, როდესაც იცნობით საზოგადოების პრობლემებს და ბუნებრივია თქვენ ახლა უკვე კამპანიაში ხართ ჩართული და ხვდებით ყოველდღიურად უამრავ ადამიანს, რა პრობლემები და საჭიროებები აქვთ ამ ადამიანებს და რა არის თქვენი ხედვა ამ ადამიანების კეთილდღეობისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა ასეთი შესაძლებლობისთვის, შინაარსზე დაფუძნებული საუბრის შესაძლებლობას მომცეთ შემდეგი რამდენიმე წუთი. და რა თქმა უნდა, მაყურებელს მივესალმები. მოკლედ, მოდი დავიწყოთ იმით, რომ ოცნების და მათი პარტიის და ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ის გენერალური ხაზი და პოლიტიკა, რომელიც საარჩევნო, წინასაარჩევნო ეფუძნება კორუფციასთან ბრძოლას და ამის მომსწრეები ახლა გუშინაც გავხდით და იმის წინ და ეს არ არის ახალი, ეს არის, როგორ გითხრათ, სიყალბეზე და სიცრუეზე დაფუძნებული ვითომდაც კორუფციის წინაშე ბრძოლა. ესე ხომ არ არის, ეს ხომ ყველამ ძალიან კარგად ვიცით და რაღაცა სხვა გარკვეული ტიპის იგივე ამ ბურჭულაძესთან ან სხვებთან დაკავშირებით რომ არ ვისაუბროთ და ისეთ ღრმა შინაარსებში რო არ შევიდეთ, ჯერ ეს ერთი უბრალოდ ეს არის მოსახლეობის შეურაცხყოფა, რომ ამას ასაღებენ როგორც რაღაცნაირად შესაძლებლობას და საშუალებას იმისას, რომ აი ვითომ ებრძვიან კორუფციას, მაშინ როდესაც ქალაქის ხელისუფალი კალაძე თავად არის კორუფციონერი და მოდი ესე ვთქვათ შინაარსში, ღრმა შინაარსში რო არ შევიდეთ, ვიღაცა იტყვის, რომ აი საიდან ესე უაპელაციოთ ამბობთ. საიდან და იქედან რომ სწორედაც ფიზიკურად გადაადგილება ქალაქში. მეც დავდივარ ძალიან ბევრს. ჩუღურეთში, კერძოდ, ვინაიდან ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი ვარ. და ეს ყველაფერი არის თვალხილული, რასაც ვხედავ ყოველდღე დილიდან საღამომდე და ვისმენ და დეკლარირებული ჩუღურეთის რაიონის მოსახლეობის მხრიდან. და აი მივედით იმ პრობლემებში, ანუ კორუფციაზე დგას კალაძე და მთელი მათი გუნდი და ცხადია პარტიაც. და ეს კორუფცია ასახული, აი რაღაცა სურათივით არის წარმოდგენილი ამ შემთხვევაში ჩემს რაიონში ჩუღურეთში. და იკითხავთ, აბა რაზე საუბრობ? რაზე ვსაუბრობ? და ზოგად ჭრილში მთელი თბილისი ხო ესე, აი გუშინ იყო თუ გუშინ წინ წვიმდა და რა ხდებოდა, მდინარეები მოდიოდა. პატარა მდინარეები, ვერა მდინარეზე დიდი იყო ზოგიერთი ნაკადი ისე მოდიოდა. და ჩუღურეთი უძველესი ისტორიული რაიონია, უბანი, მოდი ესე ვთქვა და 100 წლეულებს ითვლის ის შენობა ნაგებობები. მათ ჭირდებათ რეაბილიტაცია, ზოგს ხელახლა, ანუ გრევაში უნდა მოყვეს და ხელახლა აშენდეს და აი აქ არის საუბარი პრიორიტეტების არასწორ განსაზღვრაზე და გამოყოფი ბიუჯეტი თქვენ გონიათ მცირე აქვს 2 მილიარდი და მეტი არის ახლა მე მგონი დამტკიცებული, ხო? და ეს თანხები სრულიად საკმარისია თუ მიდგომა იქნება სამართლიანი, აი ეს არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რაღაცნაირად მიდგომებიც ესეთი აქვს, რაღაც პერსონალური სიმპათიის და რა პრინციპი და რის საფუძველზე გამოყოფენ, თქვათ, ერთეულ შემთხვევაში ვიღაცებს, ვისაც ეხმარებიან, ესეც საკითხავია და მთავარი მათი ხელმოსაკიდი, რასაც ეკიდებიან სამწუხაროდ ჩვენ და ისევ მათი ბრალია ის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, რაც ზოგადად ხდება და ჩუღურეთის მოსახლეობასაც აწუხებს, არის სოციალურად დაუცველებზე დგას ეს ეგრეთ წოდებული ხელისუფლება და პარტია ამ არჩევნების წინ და უკაცრავად და მეტადონის, მოდი ესე ვიტყვი, მარტივად, იმიტომ რომ ეს არ არის ნამდვილად ჩემი კრიტიკული კომპეტენცია, ეს სამედიცინო მხარე, მაგრამ ტექნიკურად როგორ ხდება, ნამდვილად ვიცი, მეტადონის პროგრამაზე. ანუ ხალხი მიბმული ყავთ გარკვეული ტიპის სოციალურ-ეკონომიკური ძაფებით, ანუ არ უქმნიან პირობებს ხელსაყრელს სოციალურ-ეკონომიკურს პირიქით აწყობთ ესეთი მდგომარეობა, იმიტომ რომ დააშინებენ შემდეგ რომ არ წახვალთ, არ მოგცემთ ხმას, დაგმართებთ ამას. აი ეს არის
თვისობრივი ტრაგედია ის რაც ამ უბანსაც ჭირს. ეხლა რაც შეეხება იერსახულს ყველა ტიპის უსაფრთხოება არის დარღვეული. მე უსაფრთხოების სპეციალისტიც გახლავართ, არ ჩავალ ახლა სიღრმეებში, უბრალოდ მშრალად ვიტყვი, იმიტომ რომ ამის თქმის კიდევ უფრო მეტი ლეგიტიმაცია მაქვს. დარღვეულია სახანძრო უსაფრთხოება. მთელი ეს გაყვანილობა. ნუ ის რომ სახლები გრევის პირას არის, ამაზე აღარ ვსაუბრობთ, აი რომ წამოხვიდეთ ჩემთან იტირებთ. მე არაერთხელ პირდაპირ გაგებით გუშინაც აი ცრემლი გადმომარდა. უკაცრავად ამაზე ხა რაც უნდა ვთქვა, ერთ-ერთ საცხოვრისში ჩიტაიას ქუჩაზე, სადაც დევნილები ცხოვრობდნენ, ზოგიერთი გადავიდა, რამდენიმე ოჯახი დარჩა და ასევე სოციალურად დაუცველებია და სხვადასხვა ტიპის ესე ვთქვათ კატეგორიის ბოდიში მინდა მოვიხადო, მაგრამ გარკვეული ტიპის მწერებმა არო დამკბინეს. გესმით ხა, ეს მასალები მაქვს. შუაგულ მოედანზე, ჩიტაიას ქუჩაზე, ნაძალადევის გადასასვლელთან, ცენტრში. ეს არის წარმოუდგენელი ხა, რა კეთილდღეობაზე და უსაფრთხოებაზე მესაუბრებია და იქვე, აი ამ საბჭოს მოედანზე, ესეც გადაღებული მაქვს, ფოტომასალაც არის, ვიდეო მასალაც. დიდი ბანერი, კახა, არავით არის პერსონალური და პირადული, არავით, კახა კალაძე იქნება თუ ვინმე X-ი და Y-ი, ამ ეგრეთ წოდებული ხელისუფლების წარმომადგენელი, სულ ერთია, მთავარია ამ კონკრეტულ შემთხვევაში ის ვიღაც არ ზრუნავს ჩუღურეთის მოსახლეობაზე და ჩვენი ამ შემთხვევაში ჩემი რა თქმა უნდა სრული კი არა, როდესაც ვთქვათ, мотивация და მოწოდება, იმიტომ რომ ამ საქმეში რომ და ეს ხედვა ნამდვილად გამაჩნია, რომ დავეხმარო, როგორ მილიონები, ათასები ჯდება ის ბანერები, რას აძლევთ ის ბანერი და იცით როგორი ნიშანდობლივია, ანუ წარმოუდგენელი საცხოვრის და პირდაპირ მის წინ ეს ბანერი. ნუ ეხა მართლა სიცხეა უკვე. ჩამოვთვლი ლიზა ბოდიში და მაპატიეთ ჩამოვთვლი. სახანძრო უსაფრთხოება დარღვეულია, როგორც თქვი. ყველა ეზოში შეხვალ ცენტრალურ ქუჩებში, მიწაზე, შიშველ მდგომარეობაში დევს ეს გაყვანილობები. მიწისქვეშა გაყვანილობები, საგზაო უსაფრთხოება, ჩიქობავა ჩიტაიას ქუჩა, დანგრეული, ტურისტულ ჰაბზე აქვთ პრეტენზია და აეროპორტია რომ მოდიხარ გამოივლი ავლაბარს, თავარი ღერძია, ხო, სადგურამდე ტურისტი მოდის და რას უყურებს? გრუნტის წყლები აზიანებს თელს ჩუღურეთს. ანუ აქ უნდა და შენობა ნაგებობები, რა თქმა უნდა. ამასთან მიმართებით რა უნდა გაკეთდეს გასაგებია რომ ხვალ რო გათენდება შეიძლება ესე თქო მილიონები და მილიარდები არ იყოს, მაგრამ მის თანხას სრულიად საკმარისია თვისობრივი დივერსიფიცირებისთვის, ანუ ინვენტარიზაცია უნდა მოხდეს სწორი დივერსიფიცირება და დაიწყოს ეტაპობრივი რეაბილიტაცია. იყო ფიროსმანის ქუჩა წარმოუდგენელ მდგომარეობაშია. პირდაპირ გაგებით თავზე ეგრევათ სახლები. მით უფრო მე არ გამოვყოფ არც ერთ ქუჩას, ყველა ერთმანეთზე უკეთესია, მაგრამ ფიროსმანის ქუჩას კიდე სხვა დატვირთვა აქვს. ფიროსმანის მუზეუმი, თუ ეს ფიროსმანი ჩვენი ეს რა თქმა უნდა არის ღირებული ისტორიული, ესე ვთქვათ, ადამიანი თავისი მოღვაწეობით, ხო შეიძლება რაღაც უფრო ზედმიწევნით კარგად განსაზღვრო მისი მნიშვნელობა და ტურისტულ რაღაც ესე ვთქვათ კომპონენტად აქციო და ამ ერთ ქუჩას, ამ ერთი ქუჩით მაინც დაიწყო. 10 წლების წინ იყო ეს პროგრამა, ამ სად არის ეს პროგრამა? იმიტომ რომ კორუფციაშია ჩაფლული. მე არ ვსაუბრობ რაღაც მაღალ მატერიებზე. გავიგეთ ეს სკვერები, ფეხ დავდივარ. ეს უკაცრავად პლასმასის სკვერები, ისიც არ არის უსაფრთხო ხშირ შემთხვევაში. არ შემიძლია რომ მომეცით უფლება რა, ჩემმა ამომრჩეველმა მთხოვა. აი ეგრე რეხის ქუჩას ეძახიან, რეხის უბანსაც ზედა ჩუღურეთია. და მახათას აღმართია მთავარი მაგისტრალი ქუჩა, რომელიც არის დამაკავშირებელია არაერთი უბნისა. მოსახლეობა წუხს იმაზე რომ დარღვეულია საგზაო უსაფრთხოება, არაერთი ავარიის შემთხვევის ფაქტი არის დაფიქსირებული, არ არის გაჩერების ადგილი, მარტო ნიშნებია, არ არის გადასასვლელი, ელემენტარული თეთრი ზებრა, წითელი ზებრა, შუქნიშანზე რო არაფერი ვთქვათ, ანუ მაღალ მატერიებზე კი არ ვსაუბრობთ.
ივერთუბანში ეს ხო ივერთუბანი ხო ახალი განაშენიანება ერთი შედით ლიზა რა ხდება კი ბატონო მე ნამყოფი ვარ იქ და თქვენ აი თქვენი საუბრის პროცესში გამახსენდა ის ადგილები სადაც მეც ნამყოფი ვარ და უმძიმესი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა აქ განსაკუთრებულად მძიმე სიტუაცია ძირთად ხანდაზმულებთან ვარ ნამყოფი სოციალური ფონდი გქონდა ჩვენ ობიექტივს და აქედან გამომდინარე და მახსენდება იმ ადამიანების ცხოვრება და მართლაც გაუმაგრებელი სახლები უამრავი ინფრასტრუქტურული პრობლემა და აი ამ ყველაფრის ფონზე როდესაც თქვენ საუბრობთ და ყურადღებას ამახვილებთ იმაზე რომ იქ არის რაღაც სოციალური თემებით манипуლირების ძალიან დიდი რისკი და ძალიან დიდი საფრთხე აი ამ ფონზე რა იმედი გაქვთ რომ აი ამ ტიპის არათანაბარ ვთქვათ პირობებში როდესაც გიწევთ არჩევნებში მონაწილეობა შეძლებთ იმას რომ ადამიანებისგან მოიპოვოთ მხარდაჭერა მე ძალიან დიდ პატივს ვგზავნებ ძალიან მომწოხართ პერსონალურად და გიფიქსირებთ ღეთერშიც თუმცა ჩვენ ვიცით როგორი მანკიერი პრაქტიკებით ტარდება ჩვენს ქვეყანაში ზოგადად არჩევნები იქ სოციალური დახმარების თემით манипуლირებენ არაერთი რომ აი შენ თუ მე დამიჭარ მხარშმაში სოციალურ დაგინიშნაო პირიქით და ძირითადად აი ეს თემები მაინც მუშაობს აი საზოგადოების განწყობაზე ხარ ცრულებით დამოკიდებული ეს პათოსის არსიც და მადლობა პირიქით ამ შეკითხვისთვის და ესე რა თქმა უნდა სრულიად გააზრებული გვაქვს ის სიმძიმე და სიმძაფრე ამ მით უმეტეს ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ადგილობრივი არჩევნების წინ რაც ხდება და ყველა წინა დღე და ყველა შემდგომი დღე ამის დადასტურება იქნება რომ ოცნება ხელოვნურად ყველა მიმართულებით ყველა საქმეში ხელოვნურად აკეთებს ამ რადიკალიზაციას იმიტომ რომ და ინსპირირებას ხშირ შემთხვევაში ახალისებს ამ ყველაფერს იმიტომ რომ ეს არის მათი ერთადერთი ესე თქვათ საფანელი იმ პოლიტიკური ოპერირებისა და ამით თავარი რა არის ლიზა აქ რომ აქ არის ამით ეხმარებიან რუსული ინტერესების ოკუპანტი ქვეყნის ინტერესების ესე თქვათ დანერგვას და წერტილი და ის რომ ეს არჩევნები არის რთული, ის რომ ოდირი როდის დაპატიზეს 2 დღის წინ და წარმოუდგენელია ტექნიკურად მათი ჩამოსვლა, ის რომ კანონშეცვლილებები შეიტანეს და სასწაული ჩანაწერებია, რომლითაც ტექნიკურად შეუძლია ისედაც რთული იყო ეს ყველაფერი დაკვირვება, მაგრამ ერთი ძალიან დიდი მაგრამ არსებობს, რომ არჩევნებში პარტიის მონაწილეობა ან მოსახლეობის მონაწილეობა არის კონსტიტუციური უფლებაც და ვალდებულებაც და ეს არ არის რომ მე მინდა ასე მაგალითად ან პარტიას უნდა ან მოსახლეობას უნდა ან არ უნდა ეს არის ისეთი როგორ გითხრათ პრაქტიკულად მაღალი კატეგორიის სახელმწიფოებრივი ვალდებულება რომ ეს ლიზა რომ ეხლა ამ ურთულეს მომენტში არ გამოვიყენოთ დიახ ბრძოლა უნდა გამოვიყენოთ ის ერთეული და ათეული გამარჯვებებიც გამარჯვება იქნება ეხლა როგორ ვარწმუნებთ შემდეგნაირად რომ ხო აი როგორ უნდა მოხდეს რომ ეს манипуляციები სოციალური რაც ჩამოთვალე ასევე თავად ლიზა როგორ მარტივად გასაგებია რომ ეს ეხლა ესე მხოლოდ დეკლარირებულია მაგრამ ეს ჩვენს პროგრამაში თვისობრივად ტექნიკურად რაოდენობრივად გაწერილია რომ ამ ადამიანებს უნდა მიეცეთ ღირსეული პენსია რას ნიშნავს ისეთი კი არა რომ манипуლირებადი იქნება ღირსეული და კონკურენტუნარიანი იქნება ესევე არის მაგალითად არ გაგიკვირდეთ ანუ პირობითად სოციალურად დაუცველთან რატო ვავლებ პარალელს მასწავლებლის და განათლების სფეროსი ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ესე იგი 60,000 პედაგოგია ქვეყანაში ეს მთელი კოჰორტა და ჩემ რაიონშიც პედაგოგები მიბმული არიან ამ ხელფასებს და აი ამის შიშით სავარაუდოდ კი არა და ესეა ვერ იღება ხმას იმიტომ რომ ეს ხელფასით საბაზისო მასწავლებლის რაღაცა გამოცდებზე აი გაცხოველებულ შეჯიბრში რო ყავთ ჩაბმული ამაზე კი არ უნდა იყოს მიბმული მის განვითარებაზე უნდა იზრუნოს სახელმწიფომ რა თქმა უნდა როგორც პროფესიონალის მაგრამ ხელფასი თავიდანვე ძირშივე უნდა იყოს ისეთი ღირსეული და კონკურენტუნარიანი რომ მას აი ის ვერ ემორჩილებოდეს ასეთი ტიპის манипуляციებს ეს არის სიმართლე და ეს არის ჩვენი შინაგანი მდგომარეობა мотиваცია და ასევე დეტალურად გაწერილი პროგრამაში და ეხლა რა თქმა უნდა ძალიან რთულია ყველა ადამიანის ცალკეული ადამიანის მაგიერი საუბრო მაგრამ გულწრფელი მე პირადად და ყველა ჩემი გუნდის წევრი არის გულწრფელი ამაში და ამის გაკეთების мотиваციაც
კომპეტენციაც, რესურსიც ამ გუნდში ნამდვილად არსებობს, იმიტომ რომ აი მართლა წარმოუდგენელ მდგომარეობაშია ქალაქი და ამ შემთხვევაში ჩუღურეთი. ჩუღურეთი არის გადასარჩენი, აი პირდაპირ გეუბნებით. უშუალოდ თქვენი პროექტების, გეგმების და ხედვების შესახებ შეგიძლიათ კი, რა თქმა უნდა, მოგახსენებთ. რას ეუბნებით ადამიანებს, რომლებსაც ხვდებით? შე შემთხვევაში ადამიანები დღეს ახლა ნუ რასაც ვაკვირდები, მე არიან ნიჰილისტური განწყობით, რომ არის რაღაცა ორი კატეგორია, ერთი რომელიც ამბობს, რომ კი აპირებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, მაგრამ რაღაცა ისეთ მნიშვნელოვან ცვლილებას არ ელოდება და მეორე, რომლებსაც საერთოდ უბრალოდ პროცესის მიმართ ნდობა აქვს დაკარგული. აი ამ ადამიანებს რას ეტყვით? იმის გარდა რომ საერთაშორისო პოლიტიკურ ველზე რა ხდება და დასავლურ რელსებს რო უნდა დაუბრუნოთ ეს ქვეყანა თითოეულმა ჩვენთაგანმა ეს არის ცხადზე უცხადესი და ამაზე ამ წუთში აღარ ვისაუბრებ, მაგრამ ეხლა აქ რა ხდება? აქ ჩვენ ყველანაირი ძალისხმევა უნდა დავხარჯოთ, რომ როგორღაც ეს ქალაქი და სხვა, ანუ ეს ბიუჯეტი, ეს ხო არ არის მათი ბიუჯეტი, ესეც ამ პენსიონერების გადახდელი თანხის ნაკრებია და არა მარტო პენსიონერების და ამის როგორ გითხრათ, რაციონალურად, გეგმაზომიერად და მოქალაქეზე ორიენტირებულად გამოყენების შესაძლებლობა ჩვენს უნდა მოვიპოვოთ, ამაშია საქმე. და რა აი ის რაც ჩამოვთვალე, უსაფრთხო ჩუღურეთი. უსაფრთხოებაში ასევე გამომრჩა და მინდა ვთქვა, სკოლების თემა გეცოდინება. დაანგრიეს, აღარ აშენებენ. რეაბილიტაციაში შეიყვანეს, აღარ ამთავრებენ. რატო? ესეც კორუფციის თემაა. 23 სკოლა, 70 რომელი ერთი ჩამოვთვალ კორუფციისა, იმიტომ რომ იქ ნახეთ რა თემა შემოვიდა ლიზა რა საინტერესოა თუ მაგ დრო ესე თქვათ გამოაცხადეს ტენდერი ტრანსპორტით გადაადგილებაზე, ესეც მათი დაახლოებული კომპანია და რაც უფრო ხანგრძლივად იქნება ის ტრანსპორტი, ესე თქვათ საქმეში და რაც უფრო დიდი ხანი გადაუხდიან იმპულსს და არც აწყობთ ალბათ ეს გონივრული ეჭვია, თორე ეხლა მე ის არა ვარ, რა ქვია, არ ვდებ ბრალს, მაგრამ ესე იკვეთება, ადაპტირება, მოხდება ჩუღურეთის ადაპტირება. ვერ გაივლით ტროტუარზე. ის კი არა შშმპ-ისთვის. არა, ჩვეულებრივი ადამიანი ეტლით მოსარგებლებზე არ ვსაუბრობ, აი ბავშვებს რო ასეირნებ ეტლში, ვერ გადაიყვან, წარმოუდგენელი მდგომარეობა. ადაპტირება, სახანძრო უსაფრთხოება, კომუნიკაციების გრუნტის წყლები, შენობა ნაგებობების გამაგრება. ჯერ ეს ერთი არის ისეთი შენობა ნაგებობები, რომელიც აღარ ექვემდებარება ამ რეაბილიტაციას და ჭიმავენ ამ პროცესს, იმიტომ რომ აქაც კორუფციული ინტერესია, სამშენებლო ინტერესია, ან ზოგი დამალულად უკვე გაყიდულია და გრძელვადიანად და წელავენ ამ პროცესს და ეს ხალხი იჩაგრება და რაც თავარია, არგუმენტი და ხშირად მოგიხსენიათ რომ არ გადიან. არის ესეთი, მე მინდა ვიყო ობიექტური. სმენია მეც, რომ რაღაცნაირად ვერ მოხერხდება ხოლმე შეთანხმება, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ ურთიერთობაში შეთანხმების მთლიანად ხალხზე რო გადააქვთ ვექტორი, აი სადგურის მოედანზე უკიდურესად მძიმე ტრაგედია მოხდა და დაიღუპნენ, ხო, ის პარაპეტი რო ჩამოვარდა და არგუმენტი იყო, რომ არ გადიოდა რამდენიმე ოჯახი, ორი თუ არა აქვს მნიშვნელობა რამდენი, ხო? წარმოუდგენად არა კონკურენტ უნარიან თანხებს თავაზობენ, ეს არის საქმე, ეს არის ამაში. ან გარეუბანში უნდა გადავიდნენ და ძალიან მიზერული ხალხი. აი, იმედი რასთან დაკავშირებით მაქვს კიდე რომ მოსახლეობა, რა თქმა უნდა, წავა არჩევნებზე ავნაბიჯს გადადგავს და იმიტომ რომ მოსახლეობასა და ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას შორის ამ შემთხვევაში ქალაქის მთავრობას გულისხმობ და ჩუღურეთს რო დავუბრუნდეთ, დობა არის დაკარგული. არ ენდობიან, არ ჯერათ უბრალოდ. იმიტომ რომ ხშირად მეუბნებიან რომ შეგვპირდნენ მოგვატყუეს და ვფიქრობ რომ გარდატეხა აუცილებელია და რაც არ უნდა ისაუბრონ. აი იგივე ესე თქვათ ბულინგი ნაციონალების მხრიდან თითქმის გათანაბრებული, ეგრეთ წოდებული ოცნებისა და ნაციონალების ბულინგი ჩვენს მიმართ არის პრაქტიკულად ერთი და იგივე. და მე ვეტყოდი ამასთან დაკავშირებით ჩემს ამომრჩეველს და ჩემს პოტენციურ ამომრჩეველს, რომ აი კარგად ლოგიკურ ჯაჭვში თუ დაალაგებთ, ეს არის ხელი ხელსბანს პრინციპი. ანუ ნაციონალური მოძრაობა ერთგვარი ეს არის ხო, აი აშინებენ იმიტომაც ეს ტემპერატურა აწიეს ორი კვირით ადრე, ხო? აი, ნაცები, ერთმანეთს ის მსგავსი წარმონაქმნი, პოლიტიკური წარმონაქმნებია, რომლებიც ერთმანეთის გარეშე უბრალოდ
ვერ იარსებებენ, ანუ ვერ იტივტივებენ ზედაპირზე პოლიტიკურ ველზე და ეს არის სიმართლე. ის კი არა რომ რუსუდანმა თქვა ეს, არა, ეს არის დაკვირვების, ანალიზის და ორივეს მხრიდან დეკლარირებული ტექსტების, ესე ვთქვათ, შეჯერების შედეგად საუბარი. და რაც შეეხება ისევ ჩუღურეთს რომ დაუბრუნდეთ. ხო, ძალიან ბევრი პრობლემაა, უბრალოდ ჩამოვთვალე ესე მშრალად, მერე შესაძლებლობა თუ იქნება ეთერში რომ ცალკეულ პრობლემებს, ასე მაგალითად ადაპტირებას, ასე მაგალითად სახანძრო უსაფრთხოებაზე, თუნდაც ერთ კონკრეტულ ეზოზე, თუნდაც. იმიტომ რომ ძალიან მძიმეა ეს პრობლემები, ამ საუბრის შესაძლებლობას თუ მომცემთ, უფრო შინაარსობრივ სიღრმეებში შევალ, მაგრამ დღეს ვიტყვი იმას და რა თქმა უნდა მივმართა პოტენციურად ჩვენ სამომრჩეველს და ამ შემთხვევაში ჩემს ამომრჩეველს, რომ არ დაიჯერეთ, რომ თანხები არ არსებობს, თანხები რა თქმა უნდა არსებობს, მე არ ვიძახი, რომ იმაზე მეტი არ არის სასურველი, რა თქმა უნდა არის სასურველი, მაგრამ ამ თანხების სწორად, რაციონალურად, გეგმაზომიერად, გონივრულად და მოქალაქეზე ორიენტირებულად განსაზღვრის შემთხვევაში და იმ შემთხვევაში თუ კორუფციული ქალაქის ხელისუფლებას მოვაშორებთ და ამისთვის უნდა წავიდეთ არჩევნებზე, აუცილებლად ჩუღურეთის რაიონში დაიწყება მოსახლეობაზე ორიენტირებული და მათ კეთილდღეობაზე ორიენტირებული ცვლილებები. აი ეს მინდოდა მეთქვა. კი, ქალბატონოსთან ვინაიდან გვაქვს ამისთვის კიდევ რამდენიმე წუთი დარჩენილი. აი დამოკიდებულებაზე მინდა გკითხოთ, აი ჩვენ ახლა ვსაუბრობთ და შეიძლება ვიღაცამ ძალიან ჩვეულებრივად მოგვედავოს რამეზე, რაიმე სიტყვაზე, რომ აი ვთქვათ რაღაცაში ვადანაშაულებთ მაგალითად ქართულ ოცნებას, ან ვაკრიტიკებთ უშნოდ. არ ვიცი, დღეს ისეთი კანონები აქვს უკვე აი ამ ხელისუფლების პირობებში არის მიღებული, რომ უბრალოდ თავისუფალი სიტყვა ძალიან დიდი დაკვირვების ქვეშ აღმოჩნდა სამწუხაროდ. როგორც ჟურნალისტების, ასევე პოლიტიკოსების მხრიდანაც, როდესაც ჩვენ გვესმის, რომ ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის მისამართით წევენ ხო პოლიტიკურ დღის წესრიგს, მიუხედავად იმისა, რომ აი ამ წლების განმავლობაში ქართული ოცნება სულ გვარწმუნებდა, რომ ნაციონალურ მოძრაობას ალტერნატივა არ ყავდა, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იყო და ვთქვათ ის იყო მთავარი ოპოზიციური პარტია, დღესაც აი იღებენ არჩევნებში, არ იღებენ მონაწილეობას, მაინც ნაციონალური მოძრაობისკენ მიდის მთელი ყურადღება და აი საზოგადოებას აი ამ ნაწილში რაღაცნაირად რომ დავანახოთ კიდევ ერთხელ რეალურად რას უნდა დაუჭირონ მხარი, რეალურად როგორი ასე ვთქვათ კომპეტენციით, როგორი ასე ვთქვათ მიდგომით უნდა აირჩიონ კანდიდატი, როდესაც ისინი საარჩევნო უბნებზე მიდიან, როდესაც ისინი არჩევნებში იღებენ მონაწილეობას, არა ვთქვათ ქართულ ოცნებას ან ნაციონალურ მოძრაობას, არამედ კონკრეტული კანდიდატის ბიოგრაფიიდან გამომდინარე, ცოდნიდან გამომდინარე, უნდა იღებდეს თუ არა ჩვენი საზოგადოება აი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებას და შემდეგ უკვე პოლიტიკურ კულტურაში გადაგვივა თუ არა ქვეყანას ის, რომ ღირსეული ჯანსაღი კანდიდატებით დავაკომპლექტოთ ჩვენი ქვეყნის მმართველობა, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად მივდივართ არჩევნებზე, შემდეგ ნიჰილისტური განწყობა ამიტომ გვაქვს, რომ ვერ ვირჩევთ იმ ადამიანებს, რომლებიც რეალურად ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე იმუშავებენ, საზოგადოების ინტერესებს გაითვალისწინებენ და საზოგადოების პრობლემებზე. ანუ მთავარია აქ დავირჩიოთ ადამიანები, რომლებსაც ემახსოვრებათ, რომ ისინი იმიტომ არიან ხელისუფლებაში, რომ ადამიანებმა საკუთარი პრობლემების მოსაგვარებლად მოიყვანეს ისინი აი ამ კონკრეტულ პოზიციამდე. აი ასეთი ტიპის ზრდას ელოდებით თუ არა საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ თქვენ აი ამ წნეხშიც გაიარეთ და პრინციპში ახლაც გადიხართ თუნდაც იმ ოპოზიციის მხრიდანაც, კი, რომლებიც მუდმივად გეუბნებიან, რომ არ უნდა მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. ხო, ნახეთ, ძალიან რთულ წნეხს გადის ჩვენი გუნდის არაერთი წევრი და მათ შორის მეც ნამდვილად, ეხლა ამაზე საუბარს არ დავიწყებ, ეს ფსიქოლოგიურად ძალიან ძიმეა, მაგრამ აი ეს რწმენდა, რაზეც საუბრობთ ამდენს ამ თემის ირგვლივ, რომ და სურვილი იმისა, რომ როგორღაც დადგეს ის ისტორიული მომენტუმი, რომ აირჩეს მოქალაქეზე ორიენტირებული, ამ შემთხვევაში ქალაქის ხელისუფლება და ზოგადად მოქალაქეზე ორიენტირებული იყოს ეგრეთ წოდებული ეხლა ხელისუფლება, რომელიც არ არის და პოტენციურად ვინც იქნება და რაც მთავარია ეს როგორ გითხრათ იცი აი თქვით კიდევაც რომ ეს ნაცების თემა ჯერ შემოიტანეს ისე რომ ის იყო ნაციონალური მოძრაობა იყო ერთ-ერთი მთავარი
ესე ვთქვათ, ალტერნატივა და ოპოზიციური პარტია მეორე და ეხლა ეს არის ზუსტად ის, რომ ეს ნაცების ისტერიკაც ამას უკავშირდება, ტემპერატურის აწევა. ანუ ნახეთ რა შესაქმე, ამ ჩვენს ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ძვირფას ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას ამომრჩეველი, ესეთი როგორ გითხრათ, ბრიყვი თუ ესეთი ის გონიათ, რომ ძალიან კარგად ხედავს ჩვენი ამომრჩეველი ყველაფერს და აანალიზებენ. უბრალოდ სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ჩემდა, რადგან მე დავდივარ ჩუღურეთს და ზოგადად ჩვენ და აი ის манипуляციის საშუალებები, რომელიც ჯერ კიდევ მათ ხელშია, ეს უნდა გამოვტაცოთ და გამოვტაცოთ რა მთავარი. თქვით რომ აი როდის დადგება, რაზე უნდა იყოს დაფუძნებული, მაგალითად, ვინ უნდა აირჩიოს ამომრჩეველმა უნდა აირჩიოს, რა თქმა უნდა, შინაარსზე და საგნობრივ პლატფორმაზე დაფუძნებული შეთავაზება. ჩვენი შეთავაზება სწორედ ამას ეფუძნება. ამ შემთხვევაში, რადგან ჩუღურეთზე ვსაუბრობთ, პირადად ჩემი ჩუღურეთისთვის და ჩუღურეთელებისთვის ეფუძნება შინაარს და საგნობრივ მიმართებას და არა ფულს და კორუფციას. ეს არის ამოსავალი, რომ ეს პარლამენტიც დგას ფულზე, უბრალოდ იმ პერსონებზე, რომელთაც ეს ფული გააჩნიათ და მე ეს ყველაფერი ქმნის, ანუ ხელი კორუფცია ქმნის ფულს, ფული ქმნის კორუფციას და არიან ესე ვთქვათ, ფერხულში ჩაბმული და ეს უნდა დასრულდეს. ანუ მე ვარ ვალდებული საუბრისას ამომრჩეველს ეს დავანახო, რომ გამიჯნონ, თუმცა გადასარევად აქვთ გამიჯნული. უბრალოდ რა თქმა უნდა ადამიანური სიფრთხილე შისაც ვერ დავარქმევ. არსებობს და ამასაც მოვახერხებ და დარწმუნებული ვარ, შეიძლება ეს ხმამაღლა არ საუბრობენ, დეკლარირებულად არ საუბრობენ, მაგრამ აუცილებლად წავლენ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებზე და ხმას მისცემენ ქვეყნის სასარგებლოდ და ოკუპანტი ქვეყნის სასარგებლოდ და საკუთარი თავის ოჯახის შვილების და უბნის კეთილდღეობის სასარგებლოდ. ძალიან დიდი მონაწილეობისთვის გახარია საქართველოსთვის პოლიტსაბჭოს წევრი ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი რუსლან თევზაძე. გსტუმრობდა არ გადართოთ რამდენიმე წუთში გაიცემის მეორე ნაწილით დაგიბრუნდებით. დროებით.